არის არაჩვეულებრივი ცოლ-ქმარი გიორგი და სალი, რომლებსაც ეს ყველაფერი და კიდევ ბევრი საინტერესო რამ გაუკეთებიათ. The Family Guys. აი ნახეთ კადრები ჩანს უკვე. ეს არიან ადამიანები, მე ვიზაც საუბრობდი, გიორგი და სალი, რომლებიც ვიდეო ბლოგებს აკეთებენ, ანუ ბლოგებს წერენ, შემდეგ სოციალურ ქსელში აქვეყნებენ. ამაზე მეტის თქმა და ჩემი რაღაც კომენტარები არ ღირს, რადგან ჩვენ სიუჟეტში უფრო სახალისოდ გაიგებთ, ვინ არიან ისინი და რა არის 1000 მუღამი, რომელიც უნდა გავისწოროთ სანამ ცოცხლები ვართ. ნახოთ ანი არველაძის სიუჟეტი. გამარჯობა ხალხო, თქვენ ყველას მგზავრობის თანხა უნდა გადავიხადო. მარშრუტკა მინდა. ტაქსით რო გაგიშვა არ გინდა? პატარა სააღდგომო საჩქარი გაგიკეთეთ. ეს საქველმოქმედო აქცია არ არის. არც რომელიმე კომპანიის მიერ ორგანიზებული სააღდგომო სურპრიზი. გიო და სალი უბრალოდ ცოლ-ქმარი არიან. გზავრობის საფასური მართლა ყველა მგზავრს გადაუხადეს და ხანდაზმულ ქალბატონსაც პროდუქტი მართლა უყიდეს. თუმცა სხვების დახმარების გარდა წვილი უბრალოდაც ერთობა ხოლმე. ოღონდ ისე არა როგორც სხვები. მათი ვიდეოები სოციალურ ქსელში ალბათ შეგხვედრიათ, მაგრამ 1000 მუღამის შესახებ გაგონილი არ გაქვთ. თავიდან რომ დავიწყოთ, ისინი უკვე წელიწად ნახევარია ცოლ-ქმარი არიან და ვიდეო ბლოგებს აკეთებენ. ხან მოგზაურობენ და თავის ემოციებს გვიზიარებენ, ხან შემეცნებით ვიდეოებს წერენ და ხანდახან უბრალოდ 1000 სისულელეს აკეთებენ, მაგრამ ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში ერთ დიდ გართობად და პოზიტივად აქცევენ. ხაგია. ჩაო, რა შობი? რავი, ბავშვები, მყავს გარეთ გამოყვანილი შენ რა შობი? შენ თავს ვიცავარ ზუსტად ჩემ ცხვირწინდელს, ჩვენ მეორე მუღამი რომელიც უნდა გავისწოროთ სანამ ცოცხლები ვართ. 1000 მუღამი რომელიც უნდა გავისწოროთ სანამ ცოცხლები ვართ. ცოლ-ქმრის ვიდეოები, რომლებიც მათი ეგოისტური სურვილების ასრულებას ემსახურება, თუ საქმე რომელმაც შეიძლება ბევრი ჩვენგანი დააფიქროს. დაგვაფიქროს იმაზე, რომ რაღაც რაც უნდა გაგვეკეთებინა გუშინ, სამომავლოდ გადავდეთ და ეს მომავალი უსასრულოდ გაიწელა. ცხოვრება ძალიან ხანმოკლეა იმისთვის, რომ რაღაცები გადავდოთ, რაღაცები დავიზაროთ. აი არა, დღესვე ავდგებით და გავაკეთებს იმას, რისი მუღამიც ხონია. რატომაც არა, თუ არავის არ ვაწუხებ, თუ არავის არ ვუშლით ხელს რამაში, თუ არავის შეურწყმას არ ვაყენებთ, უბრალოდ ეს მუღამი არის ჩვენი ბედნიერებისთვის და იმისთვის, რომ კიდევ ვინც ჩვენ გვიყურებს იმანაც, აი გაიღიმოს რაღაცა პოზიტივი მიიღოს, რატომაც არა, ავდგეთ და გავაკეთეთ, აფრი ხელს არ ვუშლის. ერთი შეხედვით ამ საქციელში განსაკუთრებული არაფერია, თუმცა ხალხის რეაქციიდან გამომდინარე ამას ვერ ვიტყვით. ხოვიმე გატარებ და? არა, რაც არა, ვინ ჩაჯდებოდა. The Family Guys. ასე ეძახიან თავს და ამბობენ, რომ არა სიყვარული არც არაფერი გამოუვიდოდათ და ეს სიყვარული დაიწყო ასე. ყველაფერი დაიწყო მაშინ, როდესაც დედამიწაზე ის ერთი მშვენიერი დღე დადგა, როცა საკმაოდ ნიჭიერი ვიდეოგრაფი და ულამაზესი მოდელი ერთმანეთს გადაიყარა. შუა გზაზე. მებო, ავტობუსზე ოდები? არა, მე მარშრუტკა მინდა. ტაქსით რო გაგიშვა არ გინდა? გადაგიხდით და ტაქსით დადე. სამტრედიის ქუჩა, ხო? აბა ბედნიერები. რატომ აკეთებენ ამ ყველაფერს? იმიტომ რომ მე მგონი ღირს, რომ ცხოვრებაში ყველამ გააკეთოს რაღაც ისეთი, რაც მათ აბედნიერებთ. და ჩვენც ესე ვიქცევით, რაც გვაბედნიერებს, იმას ვაკეთებთ, მე რამ ყველაფერს ვიღებთ და ვაწვდით ხალხს. და ეს ერთგვარი ალბათ შეიძლება სტიმულიც იყოს ვიღაცისთვის, რომ გადადოს რაღაც საქმე, ან სამსახური, ან რაღაც მსგავსი და ხანდახან მოკლედ გაისწოროს მუღამი. ხო. თქვენ ცოდასმე გიფიქრიათ, რომ რა კარგი იქნებოდა წვიმაში შუა ქუჩაში ცეკვა. მერე მოგრიდებიათ და უბრალოდ გაგივლიათ. იცოდეთ, რომ სადღაც არსებობენ ადამიანები, რომლებიც ამას თქვენ მაგივრად აკეთებენ. 2 3 ამის ამის